მომღერალმა მარიამ ელიაშვილმა სადებიუტო ალბომის პრეზენტაცია გამართა. ალბომში ცნობილი ქართული სიმღერები შევიდა განსხვავებული არანჟირებით, მათ შორისაა გია ყანჩელის გოგი და კახა ცაბაძეების კომპოზიციებში. ინტერნეტში გავრცელებულ ვიდეოს კი, სადაც მომღერალი ალბომში შესულ ერთ-ერთ სიმღერას ასრულებს, უკვე YouTube-ზე 10 მილიონი ნახვა აქვს. დისკი ბრავო რეკორდში ჩაიწერა. ძალიან ნაყოფიერი იყო მუშაობა ბრავო რეკორდსთან, ამათ ნიჭიერ ადამიანებთან და მიხარია, რომ საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო და ლამაზი პროდუქტი გამოვიდა, რომელიც პირველ რიგში მე ძალიან მომწონს და ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც ამ ყველაფერზე მუშაობდნენ. ძალიან საინტერესო იყო ბრავო რეკორდში მარიამთან ერთად ამ ალბომზე მუშაობა. ეს გახლავთ უკვე ვარსკვლავი, საქართველოს შემდგარი ვარსკვლავი, რომელსაც YouTube-ზე აქვს 10 მილიონზე მეტი ნახვა. უბრალოდ ეს ალბომი მის ხორებაში არის პირველი სერიოზული ალბომი, პირველი ნამუშევარი, რომელშიც მან თვითონ და ჩვენ რაღაც როგორც თან თელი სული და გული ჩავდეთ.